ეს ფაზური რელეა, რომელიც თქვენ ელექტროკარანდაშში ძაბვას არეგულირებს. იმ შემთხვევაში თუ ძაბვა მოიმატებს ან დაიკლებს, ის ქსელს ავტომატურად გამორთავს და დაიცავს თქვენ ელექტრომოწყობილობებს დაზიანებისაგან. თუმცა ესეც ფაზური რელეა, ამათგან განსხვავებით ბევრად იაფი, მოსახერხებელი და ადვილად დასაყენებელი სახლის პირობებში. ყველა ელექტროქსელს სჭირდება ფაზური რელე, თუმცა თქვენ თუ არ გაქვთ ამის შესაძლებლობა, ან უკვე გაკეთებულია თქვენ სახლში ელექტროქსელი და ვერ ამატებთ იქ ფაზურ რელეს, თუმცა თქვენ გჭირდებათ კონკრეტულ ელექტრომოწყობილობაზე, გათბობის ქვაბზე, მაცივარზე, სარეცხ მანქანაზე ან სხვა მოწყობილობაზე ფაზური რელე, საუკეთესო გამოსავალი არის შტეფსელში დასაყენებელი შესაერთებელი SR1 ზუბრის წარმოების ფაზური რელე. არ ჭირდება ინსტალაცია, არ ჭირდება ელექტრიკის დახმარება. თქვენ თვითონ შეგიძლიათ მიაერთოთ როზეტზე და უკვე მასზე მიაერთოთ თქვენი ელექტრომოწყობილობა. ხოლო ის როგორც კი აღმოაჩენს ძაბვის ვარდნას ან მატებას, ან იმ დიაპაზონს, რაც არის მითითებული, რომელიც სჭირდება თქვენ ელექტრომოწყობილობას, ის ავტომატურად გამორთავს ქსელს, ხოლო როდესაც ის უკვე აღმოაჩენს ძაბვის დარეგულირებას, ჩვენი ჩარევის გარეშე ის ავტომატურად ჩართავს ქსელს. მე რეკომენდაციას ვუწევ ზუბრის წარმოების ფაზურ რელეს SR1-ს შეიძინეთ და დაიცავით თქვენი ელექტრომოწყობილობები მაქსიმალურად ყოველგვარი შეფერხების გარეშე.